აფხაზეთობის კვირეულის ფარგლებში ჰოლუზეუმში მედია პროექტ მიამბე აფხაზეთზე საიუბილეო ღონისძიება გაიმართა, რომელსაც აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე დაესწრო. პროექტი მიამბე აფხაზეთზე 10 წლის ადამასთან დაკავშირებით ღონისძიების ფარგლებში წარმოდგენილი იყო 10 წლიანი ისტორიის განმავლობაში შექმნილი მასალების სპეციალური ვიდეო ინსტალაცია. აფხაზეთობის კვირეულის ფარგლებში დღეს გაიმართა აფხაზეთის საინფორმაციო ანალიტიკური ცენტრის მედია პროექტი მიამბე აფხაზეთზე საიუბილეო საღამო, სადაც ძალიან ლამაზი გამოფენა მოეწყო იმ სიუჟეტების, რომლებიც წლების მანძილზე ხორციელდება. მიამბე აფხაზეთზე ეს არ არის მხოლოდ ინტერვიუების სერია, ეს არის მოგონებების არქივი, არქივი ემოციების, არქივი ისტორიების ადამიანების მიერ აფხაზეთში გადახდენილის და ძალიან მიხარია, რომ ეს აფხაზეთის საინფორმაციო ანალიტიკური ცენტრის არქივში ინახება ყველა ეს მოგონება, ყველა ეს ისტორია აფხაზეთთან დაკავშირებული. პირველ რიგში მადლობა იმ ორგანიზატორებს და ყველა იმ ადამიანს, ვისაც აი ესე მძაფრად ახსოვს და უყვარს აფხაზეთი. ეს არის ახალი თაობისთვის უმნიშვნელოვანესი, რომ ის ვინც ნამყოფი არ არის, ეს ჩვენი სიყვარული გადავცეთ ჩვენს ახალ თაობას.